Ხმეტაშია ქრონიკა 8-ზე. Მოსახლეობას შეშის მომარაგება წელს გაზრდილი ლიმიტით შეეძლება. Თუ ადრე მაღალმთიანი რეგიონების მცხოვრებლებს 7 კუბომეტრის საშეშე მასალის მოჭრის ნებართვა ჰქონდა, ამერიდან მათთვის ლიმიტი იზრდება და 2-ჯერ მეტი კუბური მეტრი ხის მოჭრა შეეძლებათ. რაც შეეხება დაბალ ზონებში მცხოვრებ ოჯახებს, მათ წლის განმავლობაში 7 კუბური მეტრი შეშის მოჭრა შეეძლებათ. Კიდევ ერთი სიახლე ის არის, რომ წელს პირველად ზამთრისთვის შეშის მოჭრა თბილისის შემოგარენში ნებადართული ხდება. Ზამთრის სეზონისთვის შეშის მოსაპოვებლად ტყეები უკვე გახსნილია. მოსახლეობას ხის მოჭრა სპეციალური ვაუჩერის შეძენის შემდეგ უახლოესი ტყეკაფიდან შეუძლია. ერთი კუბური მეტრი შეშის გამოწერა 7 ლარიღის. გადახდილი თანხა გაჩეხილი ტყის სარეაბილიტაციო სამუშაოებს მოხმარდება. სოფელ მაჭახელაში ზამთრის სამზადისი უკვე დაიწყეს. ბალაძეებმა სათბობი მასალის ნაწილი მოიმარაგეს. ახლა ისინი მოჭრილ მასალას ამუშავებენ. არანაირი პრობლემა არა შეშაზე. არანაირი პრობლემა არა ბილეთის გამოწერაზე. როცა გაგიხარდება, როცა ვისაც სურვილიაქ, იმ დღე ერთი დღე შეუძლია რომ გამოიწეროს ბილეთი და მიმართოს რეინჯერს და გამოიტანოს კიდან შეში. შეშის მოჭრა დაუბრკოლებლად შეძლეს ასამბაძეებმაც. ოჯახის წარმომადგენელი აცხადებს, რომ შარშან კანონით დაშვებული 7 კუბური მეტრი შეშა არასაკმარისი აღმოჩნდა და დამატებითი სათბობი მასალის მობილიზება დასჭირდა. ახლა კი ამბობს, რომ გაზრდილი ლიმიტი სრულადათვისება არ მოუხდება, რადგან 15 კუბური მეტრი შეშა ერთი ოჯახისთვის მეტის მეტად ბევრია. გამოწერა 7 ლარი ჯდება, სააგენტოში მიხვალთ, კოდს მოგცემენ. ხის კოდს მე ჩავალთ ბანკში, გადავიხდით საფასურს, რამდენი კუბომეტრის მოტანასაც ვაპირებთ. მე შევამისი მეტყვე გაგყვება და ის ნომერი, რომელიც კოდში აღნიშნული, მოიჭრება და მობრძანდება ადგილში. გარემოს დაცვის მინისტრი მოსახლეობას მოუწოდებს სათბობი მასალა დროულად მოიმარაგონ, რადგან ამინდების გაუარესებასთან ერთად ტყეებიდან შეშის გამოტანა გართულდება. ჩვენი თხოვნა იქნება, რომ სანამ გამკაცრდება ზამთარი, მანამდე თადარიგი დაიჭირონ და უკვე დღესვე დაიწყონ საშიშო მერქნით უზრუნველყოფა, რომ შემდგომ არ მოხდეს გარკვეული პრობლემები. ხეების მოჭრის შემდეგ მოსახლეობა ვალდებულია ტოტები სპეციალურად გამოყოფილ ტერიტორიაზე 1 მეტრის სიმაღლეზე დაასაწყობოს. გარემოს დაცვის სამინისტროში აცხადებენ, რომ ამით ტყის განახლებას ეწყობა ხელი.